მთავრობის ანტიკრიზისულმა პროგრამამ მნიშვნელოვნად შეამსუბუქა COVID პანდემიის შედეგად ქვეყანაში შექმნილი კრიზისი. ამის შესახებ ნათქვა მია სტრატეგიისა და საერთაშორისო ურთიერთობების ფონდის კვლევაში, რომელიც ფრიდი ხებერტის ფონდის დაკვეთით ჩატარდა. როგორია მთავრობის ანტიკრიზისული ღონისძიებების გავლენა ეკონომიკაზე, კერძოდ დასაქმების მაჩვენებელი შემოსავლები და სიღარების დონე? ამ კითხვებზე პასუხები ერთ კვლევაში გაერთიანდა და მას ნატა მახვილაძე გაეცნო. Დროებით უმუშევარ დასაქმებულთა დახმარების პროგრამა, კომუნალური ხარჯების დაფარვის ღონისძიება, საკრედიტო ვალდებულებათა გადავადება. ეს მცირე ჩამონათვალია იმ წერტილოვანი სიზუსტის ინტერვენციის, რომელიც საზოგადოების სწორედ იმ ფენაში განხორციელდა, რომელსაც პანდემიური კრიზისის პირობებში საკუთარი რესურსით გაღარიბებასთან თავის დაღწევის შანსი არ გაჩნდა. ამის შესახებ დეტალური კვლევა გერმანული ფრიდრიხ ებერტის ფონდის დაკვეთით სტრატეგიისა და საერთაშორისო ურთიერთობების კვლევის ფონდმა ჩაატარა. კვლევის თანახმად, მთავრობის მიერ მიღწეულმა ანტიკრიზისულმა ომებმა საგრძნობლად შეარბილა და შეამსუბუქა კრიზისის დარტყმა. კვლევის ავტორებს მიაჩნიათ, რომ განხორციელებულმა ანტიკრიზისულმა ღონისძიებებმა არსებითად შეაფერხა შემოსავლების შემცირება და სიღარიბის ზრდა. Კერძოდ, საქართველოს მთავრობის ანტიკრიზისული ზომების გარეშე უმუშევრობის დონე შესაძლებელია 20%-ით გაზრდილიყო, შემოსავლების საშუალოდ 8.7%-ით დაწეულიყო, ხოლო სიღარიბის დონე 4.4%-ით გაზრდილიყო, რაც სოციალური ფონის მკვეთრ გაუარესებას მოასწავებდა. მთავრობის ანტიკრიზისული ღონისძიებების გავლენით შემოსავლების ვარდნის ტემპი დაახლოებით 2%-ული პუნქტით მოიკლებს, რაც კარგი მაჩვენებელია. კვლევის ავტორებს ასევე მიაჩნიათ, რომ კრიზისი, რომ არ ყოფილიყო, შემოსავლების საშუალოდ ერთ შინამეურნეობაზე 2021 წელს თვეში 1200 ლარს მიაღწევდა, რაც წინა წლების ტენდენციის გაგრძელება იქნებოდა. ანტიპანდემიური შეზღუდვების შენარჩუნების შემთხვევაში ანტიკრიზისული ღონისძიებების გატარების გარეშე შემოსავლების დონე კვლავ გააგრძელებდა კლებას და 2021 წელს 1012 ლარი იქნებოდა. მთავრობის ანტიკრიზისულმა ღონისძიებებმა ეს მაჩვენებელი შეიძლება უმნიშვნელოდ გაზარდოს დაახლოებით 1073 ლარამდე. კვლევაში აღნიშნულია, რომ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ შემოსავლების ხსენებული მაჩვენებლები ნომინალურ განზომილებაშია მოცემული. ინფლაციის გათვალისწინებით რეალურად ეს ზრდა არ იქნებოდა. Pandemiis pirvelive dvidan chveni antikrizisuli gegma iqo erti rom zustat orientirebuli imaze ro chven sheunsubukot mosakhleobas da mtsire biznesis dartma rats autsileblat ikteboda gamotsouli pandemiis gamo da chvenes moakherkhet da aseve chven dakhvareba iqo zalyan zustat adresirebuli im jgupebze im mosakhleobis moqlat kategoriebze visats qolaze metat shirdeboda dakhvareba iskuleva sada ყველას ერთად გვაქვს საშუალება, რომ ეკონომიკური პროცესების მოდელირების შედეგად ვენახა, თუ რა იქნებოდა და რა მაჩვენებლები იქნებოდა ჩვენს ეკონომიკაში, რომ არა ის ეკონომიკური ზომები, ის ანტიკრიზისული ღონისძიებები, რომელიც იქნება მართულ, რომელიც იყო განხორციელებული საქართველოს მთავრობის მიერ, როგორც ბიზნესის მხარდაჭერის სახით, ასევე მოსახლეობის თვალსაზრისით. და სწორედ ეს კვლევა გვეუბნება, რომ რომ არა ეს ანტიკრიზისული ღონისძიებები, შემოსავლების შემცირება ჩვენს ოჯახებში იქნებოდა 8-7%, და ამ ანტიკრიზისული ღონისძიებების შედეგად 2%-ული პუნქტით ნაკლებად დაზიანდება ჩვენი მოსახლეობა. მოსახლეობის შემოსავალი შემცირდა მთელ პლანეტაზე. ყველგან შემცირდა, ძალიან მნიშვნელოვნად შემცირდა. აქ არის საუბარი ზუსტად იმაზე, რომ ესეთ კორელაცია გამოიწვია, სადაც პანდემია იმართა ყველაზე კარგად, იქ ყველაზე ნაკლები ეკონომიკური ზიანი მოყვა. და ეს იყო ზუსტად ის ტრენდი, რომელიც ჩვენ გაზაფხულის მერე ქონდა. მთლიანობაში ადასტურებს, რომ მობილობის შეზღუდვის ის ღონისძიებები, რაც განპირობებული იყო პირველ რიგში ჩვენი თანამოქალაქეობის ჯანმრთელობის დაცვის ინტერესებიდან გამომდინარე, გაწონასწორებული იყო ზუსტად ფაზებად ეკონომიკურ აქტივობასთან მიმართებით და ამას მოყვა ეს პოზიტიური შედეგი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ კონდეს გარეშეფასება ხოლმე და ობიექტური აუდიტი ჩვენს მიერ გადაწყვეტილების, ჩვენს მიერ განხორციელებული რეფორმების, რომ არა ის ინტერვენციები, რომელიც სახელმწიფო განხორციელა, რა თქმა უნდა, სოციალური ფონდი პერიოდულ ფონდზე მეკნებოდა ჩვენს ქვეყანაში, დია სახელმწიფოს მხრიდან გადმოვა ბიუჯეტი აშკარად ეფექტური, მიზნობრივი, და ამან მოახერხა ის, რომ ის ეწოლა, რაც უნდა გამოეწვია სოციალური პანდემიას, მაქსიმალურად შეამცირებული.
კვლევაში აღნიშნულია, რომ მთავრობის ანტიკრიზისული ღონისძიებების 20-21 წელს გაგრძელების შემთხვევაში უკიდურესი სიღარიბის შემცირების სუსტი ტენდენცია შენარჩუნდება, თუმცა სახელმწიფოს განკარგულებაში არსებული რესურსების შეზღუდულობის პირობებში ეს ნაკლებადაა მოსალოდნელი. მთავრობამ შედარებით მოკლევადიან ანტიკრიზისულ ღონისძიებასთან ერთად წარადგინა ასევე კრიზისიდან გამოსვლის უფრო გრძელვადიანი ღონისძიების პაკეტი, რომელთაც კრიზისის გაგრძელების, კერძოდ მისი ახალი ტალღის პირობებში შესაძლოა მოყვას როგორც ანტიკრიზისული, ისე პოსტკრიზისული ეფექტები. ამ პაკეტის წარდგენამ შრომის ბაზარზე პოზიტიური მოლოდინები შექმნა, რამაც პირველ ეტაპზე უმუშევრობის მაჩვენებლის მკვეთრი მატების პრევენციას შეუწყო ხელი. ასეთია კვლევის მაჩვენებლები. ეკონომიკური კვლევის დეტალები ნატა მახულაძემ გაგვაცნო.